Εγώ συζητούσα στον μόλις πρεσβέντη, θα ους ερτεπίρωδε ιντερβιούσι, αράξενεψ, συζητούσα οκουπάτσια, σα έχω τάν προβλήμα σα αράξενεψ, αράξενεψ συζητούσα δεύνηλεβι, αράξενεψ συζητούσα μάτου χλαρτεβι, αν προβλήμεψ αράξενεψ, αράξενεψ ΝΑΤΟΣ το Ευρωατλαντικού νιστραπεβεψ, ρομελίτς κάτσνια, στρατεγιούλη, ინტერესები, რომელიც აქვს საქართველოს, ამას არ ახსენებს. Ის, რომ არ ვილაპარაკობ მთავარ პრობლემებზე, ჩვენი ქვეყნისათვის უმნიშვნელოვანეს მთავარ პრობლემებზე, ეს არის პუტინის და რუსი დიპლომატების რიტორიკა. და სწორედ აი ამ რიტორიკით გავდა მარგველაშვილის გამოსვლა, პუტინის და ლავროვის და სხვათა გამოსვლას. Რა თქმა უნდა, რუსებს სურთ, რომ ჩვენ არ ვთქვათ არაფერი ოკუპაციაზე, არ ვთქვათ არაფერი ეთნიკურ წმენდაზე, არ გქონდეს პოზიციები არაღიარების პოლიტიკასთან დაკავშირებით და მხოლოდ ვილაპარაკოთ მართლა ჩურჩხელებზე, ვილაპარაკოთ ნიახურზე, რომელსაც იქ გავიტანთ, რაღაც კულტურულ გაცვლაზე, ანსამბლების ჩამოსვლაზე და აი შემდეგ. ასე პოლიტიკა არ კეთდება. ეხლა რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ის მოგწონს ინტერვიუ თურმე, იმიტომ არ მოგწონს, რომ არ ითქვა ის, რაც უნდა თქმულიყო. რას ლაპარაკობთ, როგორ გეკადრებათ? ზუსტად ისეთ უნდა ითქვას, როგორ საჭიროა. ზუსტად იმ ადგილებში არის დაფიქსირებული ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერის საკითხი. ზუსტად იქ არის დაფიქსირებული ოკუპაციის საკითხი, სადაც ეს საჭიროა. და იმ ციხში, რომელშიც შეგვიყვანა ნაციონალურმა მოძრაობამ, იმ ციხიდან გამოსვლა არის საჭირო. ფაქტებს ვიტყვი მარტო, კაცო. 65% ჰიდრო და სხვა ენერგიის გენერაციის საქართველოში არის რუსების ხელში. მთელი გაზგაბანაწილებელი სადგურების რაიონებში არის იტერას ხელში, რუსეთის სახელმწიფო კომპანიის. 20% ტერიტორიის, კაცო, არის ოკუპირები რუსების. კიდე რა ვთქვათ, კაცო, ავის და დავატირე ბოდიში თავსიტყვაზე რა, უბრალოდ აღშფოთებული ვარ. ესე იგი, მე არაფერ შეფასებას არ საზოგადოებამ შეაფასოს, ვიზე მუშაობდა წინა ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ამის შემდეგ ამაზე შეიძლება ლაპარაკი. ეხლა მთავარი რაზეც მინდა გამომახვილო თქვენი ყურადღება. მართავ ეკონომიკის სამინისტროს. ეხლავე ამოიღოს ეს ნუსხა, დაანებოს უნივერსიტეტს თავი. ნუ აგრძელებენ იმ პოლიტიკას, რომელიც ჰქონდა წინა ხელისუფლებას ამ თბილის სახელმწიფო უნივერსიტეტთან დაკავშირებით. მეც დამარცხებული ვარ საქართველოს მთავრობასთან ერთად გამომდინარე იქიდან, რომ მეც ვარ მომხმარებელი, როგორც საქართველოს მოქალაქე, იმ ეკონომიკური შედეგის, რაც დადგა. ნამდვილად არ ვაპირებ არანაირად ნიშნის მოგებით საუბარს. მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელი არის დამოკიდებულება ეკონომიკასთან, მიდგომები არ შეიძლება, რომ მუდმივად ღებულობდეთ თუნდაც ისეთ კანონპროექტებს, რომელიც პირდაპირ სიგნალს აძლევს ინვესტორს, რომ საქართველოში არ უნდა შემოხვიდეს. სხვა არაფერია თუ არა, მაგალითად მიწის შესახებ კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ინვესტორებს ცუდ სიგნალს და ცუდ ფონს უქმნის არა ის პოლიტიკა, რომელსაც ახალი ხელისუფლება და მთავრობა ახორციელებს, რაც უდაოდ მიგვაჩნია, რომ არის სწორი ნაბიჯები, არამედ ის განცხადებები, რომელსაც თქვენი გუნდის წევრები და თქვენი პრეზიდენტი ძალიან ხშირად აკეთებს, რომ ქვეყანაში ეკონომიკა ინგრევა და რაღაცა უბედურებისკენ მივდივართ. პირველი სიგნალი არის სწორედ ეს, როდესაც ქვეყნის პირველი პირი ამგვარ განცხადებებს აკეთებს ქვეყნის შიდა ეკონომიკურ ძვრებზე და ბუნებრივია აქ განსაკუთრებული უპასუხისგებლობა და საკუთარი ქვეყნისადმი ძალიან მტრული დამოკიდებულება იკითხება.